da arkonde simiz gansta rom chuen shegvizlia rom chuen uga 6 წელი წადია მეგობრებო უყურებდა თუ ცენტრალური ბიუჯეტიდან აღარ იხარჯებოდეს საარჩევნების გზით და რომ სწორედ ადგილობრივი არჩევნები თბილისის არჩევნების მეშვეობით შეცვალოთ ეს ხელისუფლება და ცენტრი დაუსვათ პრეზიდენტი ამ გარანტიებისა იმ გარანტიებისა რომელიც ის ლიდერები როდესაც არ მხოლოდ ქვეყნის შიგნით სოფლიო აღიარება არჩევნებში გამარჯვება შესაძლებელია მხოლოდ ის კრიტიკის რა თქმა უნდა შემოძლებელია ბატონი დავით კერესელიძე იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო მებრძოლი კანდიდატი და მებრძოლი წევრი, რაც თავარია საგრებულოსი, ძალიან კარგად იცნობს სამგორის პრობლემებს, დამთავრებული აქვს 117 სკოლა, ამ უბანშია გაზრდილი, იცნობს ძალიან დიდ ნაწილს მოსახლეობის, რაც თავარია მათთან ერთად გადაიტანა და მათთან ერთად დგას ბოლო წლების განმავლობაში რა პრობლემების წინაშეც დადგა ჩვენი საზოგადოება, იყო პარლამენტის წევრი, იქ იცავდა ამ ადამიანების უფლებებს, ასე რომ იქნება ყველაზე ღირსეული წარმომადგენელი სამგორის რაიონიდან. რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენ გვჭირდება ძლიერი გუნდი საკრებულოში, რათა დავიცვათ, გავიტანოთ და განვახორციელოთ ის პროგრამები, რომელიც წარმოადგენთ. პირველ რიგში ჯანდაცვის პროგრამა, მეორე დღეს წარმოადგენთ ჩვენ უკვე ჩვენი დასაქმების ხედვა და პროგრამა, რომელიც პირველ ეტაპზე უზრუნველყოფს 50,000 ჩვენს მოქალაქეს სამუშაო ადგილით. თუტკივნეულად არის საბინაო ფონდის პრობლემა. ფაქტიურად აქ ყოველდღიურად ჩვენ შეიძლება ტრაგედიის მოწმე გავხდეთ რა. არასწორი პოლიტიკა, რასაც ქალაქის მერია და ადგილობრივი გამგეობა ახორციელებს, მე მინდა დაგისაბუთოთ, რომ ის სადაც ავარიული ბინებია და იმის წინ აგებენ ასფალტს, ეს ყოველ დროებითი მოვლენაა და მისი ფასადი შეღებვა. დაახლოებით 700 მილიონი ბიუჯეტიდან 25-30 მილიონი საკმარისი იქნება, რომ ეს ავარიული ბინების ყოველწლიურად მოხდეს რემონტაჟი და ახლის აშენება. და არა მისი შეკეთება და მის წინ კანალიზაციის და ეგრეთ წოდებული ასფალტების დაგებობა. ეს არის სულ პიარი, რომელიც გათვლილია რაღაც წინას აღარჩევნოთ რა. რაც ფაქტობრივად მიუღებელია და ეს მაცხოვრებლები, არა ისტორიულად ეს უძველესი უბანია. აი თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ახლა ეს ხრუშოვკა არის, რომელსაც გაუვიდა ვადა. 10 წელია ეს ხრუშოვკა და დემონტაჟი განეცადა. ეს არის კინოთეატრი, რომელიც ხედავთ რა ვარეულ მდგომარეობაშია რა. აი ამის მე ჩვენ პროგრამაში წარიდო პირადად მე შემელი ამ რაიონზე საინვესტიციო სახელმწიფო საინვესტიციო პროგრამით 25-დან 30 მილიონამდე ყოველწლიურად ჩავაბაროთ რამოდენ თითო კვარტალი განვაახლოთ.